გამარჯობათ მეგობრებო, არხი გამომწერებო, კარგ ხართ. გამარჯობათ. მოკლედ სოფელ ცურტავში ვართ. აი, ცურტაველი თუ გაიგონიათ. იაკობ ცურტაველი. აი ამ ადგილიდან იყო. ნუ ყველა ვარიანტში ეგრე ვარაუდობენ, ახან ცურტაველი იყო. ამ სოფელში არის ესეთი ქოლაგის ციხე ქვია. საქართველოში აი ეგეთია ღირსშესანიშნავი, რომ ერთ-ერთი ბოლო ციხესიმაგრე რაც კი საქართველოში აშენდა. წამო თან ვიაროთ და წამო. ეხლა კი მიტოვებულია შიგ ერთი ბერი ცხოვრობს. მაგრამ თავის დროზე ეს ააშენა დარეჯან დედოფალმა, აი ესეთი დიდი შესასვლელი აქვს. ორი ორი ლომი არის გამოჭრილი, აი ეგ ზემოთ და ზემოთ არის დარბაზი. მოდი ეხლა ვნახოთ შიგნით რა ხდება. აი ესეთი დიდი შესასვლელი აქვს, თაღიანი და ეს კარები ახალი გაუკეთებიათ სურკინისა და ვა, ზემოთ აი ხედე. ეს არის ძველი კარები. ხისგან არის გაკეთებული და მერე რკინით არის მოჭედილი. მოდი ჯერ ეზოში შევიდეთ, ციხის განლაგებას გაჩვენებთ. და მერე ვილაპარაკოთ თვითონ ავიდეთ და ეს ძალიან კარგად შემონახული ციხესიმაგრეა.